Ivanišvilis lobistების დიპლომატიური კრახის შემდეგ თინეხიდა შელის სტრასბურგიდან აგრესიული განცხადებები დაბრუნდა დებატებით უკმა ყოფილო მეოცნებემ ჟურნალისტებს ინგლისური ენის ცოდნა და თარგმანი დაუწუნა. რესპუბლიკელმა ქალბატონმა 4 ევროპარლამენტარი სიტყვით გამოსვლა სტრასბურგიდან გაშიფრა და მედიის წარმომადგენლებს ინგლისურ ენაში მეცადინეობა ასესადა. მეოცნებების მიერ გაშიფრული 4 გამოსვლელი ლიბერალური ფრაქციის წარმომადგენელია, ევროპის ლიბერალური პარტიის წევრი კი ქართულად წლებაში შემავალი ერთ-ერთი პოლიტიკური სუბიექტი, რესპუბლიკური პარტია თინეხიდა შელ დღეს ევროპის სახალხო პარტიის წევრი კრისტოფ ლიზეკი გააკრიტიკა და აღნიშნა, რომ გაკეთებული განცხადებების გამო მას პასუხს აუცილებლად მოსთხოვს. ინგლისური სპეციალები და სპეციალისტები დაიქირავეთ, რომ სწორი თარგმანები გაგიკეთო. როგორც ჩანს, ცუდი სპეციალისტები ყავთ. ერთად მოусმინოთ, რას ამბობს ურლიკი ილმაჩი.